გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, სლოტის მოყვარულებო. ეხლა გავეცნობით სლოტს სახელწოდებით Planet of the Apes, ცნობილი ფილმიდან მაიმუნების პლანეტა, სწორედ მის მიხედვითაა ეს სლოტი შექმნილი. სლოტს აქვს ორი დაფა, ორი სათამაშო დაფა, რომელიც ორივე დამოუკიდებელი არის ერთმანეთის მიმართ და არის ორმაგი მოგების შანსი. სლოტს აქვს ორი ვაილდი, ერთი ვაილდი არის რაის ვაილდი, რომელიც მარცხენა დაფაზე თამაშობს ხოროთ, მეორე ვაილდი არის დაუნ ვაილდ, რომელიც მხოლოდ მარჯვენა დაფაზე თამაშობს. ერთმანეთის მიმართ სრულიად დამოუკიდებელია. ასევე არის კატერიც, ცალკე მარცხენა დაფაზე, ცალკე მარჯვენა დაფაზე. ჩვეულებრივი სამებრ პერსონაჟის გამოსახულების სიმბოლოები უფრო მაღალყუშიანია, ვიდრე ბანკოს სიმბოლოები. რაც შეეხება ბონუსის სისტემას, არის რაის ბონუს, რომელიც თამაშობს მარცხენა დაფაზე და არის დაუნ ბონუს, რომელიც თამაშობს მხოლოდ მარჯვენა დაფაზე. იმ შემთხვევაში თუ ვაილდი დაჯდება მთელ ხაზზე, ზუსტად იგივე ხაზზე, მარჯვენა დაფაზე, მთელ ხაზს დაიკავებს მარჯვენა მხარის ვაილდიც. ეს თავისებურება გააჩნია ამ სლოტში ვაილს მთლიან ხაზზე. განსხვავებულად თამაშობს ბონუსის სისტემა მარცხენა დაფაზე და მარჯვენა დაფაზე. რაის ბონუსის დროს გროვდება ვაილდები, ანუ ფრისპინების დროს რამდენი ვაილდიც იქნება დაგროვებული, ბოლო სპინზე ყველა ვაილდი რანდომის პრინციპით დალაგდება დაფაზე. ბოლო სპინი იქნება სავარაუდოდ ძალიან მოგებიანი. დაუნ ბონუსის დროს სამი განსხვავებული სიმბოლო შემოდის თამაში. პირველი არის X-ები, მეორე არის დამატებითი ვაილდები და მესამე არის სამი ფრისპინი. ანუ დაგროვების სისტემა არის, ყოველი სამი შემდეგ ემატება თითო X-ი, X5-ამდე გრძელდება, ყოველი სამი შემდეგ ახალი პერსონაჟი ხდება ვაილდი და ყოველი სამი ფრისპინის აღნიშნული სიმბოლოს დაგროვების შემთხვევაში დაგემატებათ კიდევ სამი ფრისპინი. სლოტს აქვს მაიმუნების რაში. ნებისმიერ სპინზე შეიძლება მაიმუნება ჩამოირვინოს და მარცხენა დაფაზე და მარჯვენა დაფაზე ხდება თითო სიმბოლოს ამორჩევა. შემდეგ ეს სიმბოლოები ცვივა ზემოდან, შემთხვევითობის პრინციპით დალაგდება სათამაშო დაფაზე, როგორც მარცხნივ, ასევე მარჯვნივ. დასრულდება სიმბოლოების დალაგება და საბოლოო ჯამში იქნება მომგებიანი სპინი. სულ არის 20 მომგებიანი კომბინაცია, 20 მარცხნივ და 20 მარჯვენა დაფაზე. ძალიან საინტერესო სლოტია თავისი ვიზუალური გაფორმებით. ყველას გისურვებთ მოგებას, წარმატებები ძვირფასო მეგობრებო. დავიწყოთ თამაში. ეს არის ერთჯერადი მოგება. ყველა სიმბოლო, რომელიც იქნება პერსონაჟის გამოსახულებით, გარდაიქმნება ერთნაირ სიმბოლოდ. საბოლოო ჯამში არის მომგებიანი სპინი.
დიდი მადლობა ძვირფასო მეგობრებო ამ ვიდეოს ნახვისთვის, დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს.